ნამდვილი ზეიმია გასპში. გიორგი სააკაძე, უცხომიწას მიბარებული ლეგენდარული ქართველი მხედართმთავარი, ქვათქცეული დაუბრუნდა მშობელ ხალხს, მშობლიურ კუთხეს. ძეგლის ავტორია მოქანდაკე მერაბ ბერძენიშვილი. შთამომავლობა ყოველთვის პატივისცემით იგონებს ღირსეულ წინაპრებს. მით უმეტეს, დავიწყების ჩრდილი როგორ მიადგება ისეთ სახელოვან მხედართმთავარს, ისეთ ჭეშმარიტ მამულიშვილს, როგორიც გიორგი სააკაძე იყო. ძეგლის გახსნისადმი მიძღვნილ მიტინგზე გამოვიდნენ საბჭოთა კავშირის სახალხო მხატვარი უჩა ჯაფარიძე, მწერალი ბორის ჩორნი. ნაწყვეტი ამ რომანიდან წაიკითხა მსახიობმა ოთარ კობერიძე. მოშუშებულა ძველი იარა, მზრუნველობით რომ გვიხვევდი წინათ, და შენმა სულმა ქვაში კი არა, თვით ხალხის გულში დაიდობინა.